ეს 3 წლის მოვსესია. შეხედეთ ბავშვის სახეს, ის ხომ ნამდვილი ანგელოზია ციდან დედამიწაზე მოვლენილი. მაგრამ სამწუხაროდ ეს სამყარო ზოგჯერ უსამართლოდ ექცევა პატარა ანგელოზებს. ბიჭუნა ოცნებობს, რომ სათამაშო მანქანა ჰქონდეს. ეს კი მისი ტყუპისცალი ცოვინარია. გოგონას თამაში სურს, მაგრამ არც თოჯინები აქვს და არც ფუმფულა და თუნია. მწვანე თვალება გოგონა ოცნებობს, რომ მასავით ქერათმიანი და მწვანე თვალება თოჯინა ჰქონდეს. ტყუპ და-ძმას საწოლიც კი არ აქვთ. ღმერთო, ეს ხომ საშინელებაა. მათ ერთ ოთახში სძინავთ დედმამიშვილებთან ერთად. დიახ, მანუკიანების ოჯახში 7 მცირეწლოვანი ანგელოზია. შეჭირვებული ოჯახის ბავშვების თვალებში სევდასთან ერთად ღვთის სიყვარულს ამოიკითხავთ. კეთილო ადამიანებო, საბრალო ტყუპი და-ძმის სრემლიანი თვალები მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ, რომ ბედნიერების ღიმილით შეცვალოთ. ჩვენო მეგობრებო, თქვენ არ გჭირდებათ ჯადოსნური ჯოხი ბავშვების სურვილების ასასრულებლად. საკმარისია მხოლოდ კეთილი გული და ხვალინდელი დილა, ჯადოსნური გათენდება ამ ანგელოზებისთვის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.